ა როგორც აღნიშნოთ, გუშინ გამართა პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდოს 2022 წლის დაჯილდოების ცერემონია, სადაც ჩვენ ჯამში 9 სხვადასხვა კატეგორიაში გამოვავლინეთ გამარჯვებულები და მათ შორის ხუთი ძირითადი კატეგორია გვაქვს. ა და ერთი სპეციალური პრიზი კიდევ დამატებით. ა პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო 2017 წელს დავაფუძნეთ ჩვენ და დაიწყეთ საქართველოს და ამერიკის მთავრობებს შორის არსებული გრძელვადიანი თანამშრომლობის 5 წლიანი 1000 ლევლის გამოწევის კომპაქტი, ეს იყო საგრანტო ხელშეკრულება ფარგლებში და ძალიან ნიშნულოვანია რომ ჯილდო ყოველწლიურად სულ უფრო პოპულარული ხდება. ჯილდოს მიზანი, გახლავთ, ხელი შეუწყოთ პროფესიული განათლების პოპულარიზაციას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ თავისთავად, რადგანაც პროფესიული განათლება ჯერჯერობით ისეთი პოპულარული არ არის, როგორც მაგალითად უმაღლესი განათლება, მაშინ, ოდესაც მოთხოვნა შრომის ბაზრის შესაბამის კვალიფიციურ კადრებზე, სპეციალისტებზე ქვეყანაში ნამდვილად არის. აخرى იყო საუბარი რომ 70-30 პროცენტზე ესე იყო მოთხונה პროფესიულ განათლებას და უმაღლეს განათლებას შორის. თუ შეიცვალა ეს მაჩვენებელი, თუ არის გარკვეული სტატისტიკა ამ ახალი სტატისტიკა ამასთან დაკავშირებით. სტატისტიკა უმჯობესდება. დაახლოებით 13000 სტუდენტი ყავს პროფესიულ განათლებაში, თუმცა 16000 ყავს უმაღლეს განათლებაში და ნუ განსხვავება დიდია, მაგრამ გასათვალისწინებელია რომ პროფესიულ განათლებაში მოკლება ია უпроსწავლება და შესაბამისად შედარება ცოტა რთულია უმაღლესი და პროფესიული განათლების. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ზრდა ნამდვილად არის, ინტერესი არის მომატებული, მაგრამ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვცდილობთ სტუდენტები მოვიზიდოთ და სტუდენტებს უბრალოდ მომავალებს ახალგაზრდებს და ასეებს რდასრულებს. ვაჩვენოთ რომ პროფესიულ განათლებაში არის საუკეთესო მაგალითები, კარგი პროგრამები, ძალიან წარმატებული ბიზნეს პარტნიორობები, წარმატებული მუნიციპალიტეტები, რეგიონები, სადაც ენერგება პროფესიული განათლება, ამის გარდა ჩვენ გვინდა რომ მოვივიზიტოთ კერძო სექტორი და ბიზნეს ვაჩვენოთ რომ პროფესიულ განათლების ორთამთავრებულს ნამდვილად აქვს ის კვალიფიკაცია, რათმაც რაც ბიზნეს დამსაქმებელს ჭირდება. ა ერთერთი ჯილდო, ამიტომ სწორედ არის професиули гарантлеების ბიზნეს პარტნიორი ყოველ წელს ჩვენ ვაჯილდოებთ ამათო იმ ბიზნეს და ასე თქვათ განსაკუთრებულად აღნიშნავთ მათ წრილს პროფესიულ განათლებაში რადგანაც ჩვენ კარგად ვიცით რომ დამსაქმებელი თუ არ იქნა ჩარტული პროფესიული განათლების პროგრამების ფორმირების თუ სტაჟირების თუ პრაქტიკის ეტაპზე რა თქმა უნდა პროფესიული განათლება კარგავს თავის მიზანს რადგანაც პროფესიული განათლების ამოცანა სწორედ ის გახლავთ რომ შრომის ბაზარს მიეწოდოს შესაბამისი კვალიფიკაციის სპეციალისტები. რა ჯილდოები გაიცსა, ვინ მეიღო ეს ჯილდოები, უფრო დეტალურად რომ გვიამბოთ გამარჯვებულების შესახებ. дег, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იღო ორი სპეციალური კატეგორია, წელს საქართველოს პარლამენტმა და პროფესიული უნარების სააგენტომ დააწესეს თავიანთი პრიზები, და ჯiritadi, ასე ვთქვათ, პრიზები არის ხუთ კატეგორიაში, ეს არის პროფესიული განათლების სტუდენტი, რომელიც მიიღო კოლეჯი კაროსის სტუდენტმა აკაკი ცანკაშვილმა, რომელიც არის კონდიტერი და შეიძლებაიძიც კიდევაც ეს ადამიანი ის ა არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, მაგრამ ძალიან წარმატებული თავის პროფესიაში და ძალიან საინტერესო იყო ნახვა ჟიური მიიღო, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება საინტერესო იყო ნახვა იმისა რომ და ამ ჯილდოს გადაცემით ჟიური სწორედ იმას ადასტურებს რომ შესაძლებლობები არის შეუზღუდავი და ნებისმიერ ადამიანს თუ აქვს სურვილი დღეს დაიუფლოს პროფესიული განათლება, მისთვის ეს შესაძლებლობა უკვე ქვეყანაში შექმნილია. რა თქმა უნდა, ეს სამსამწოდნას როგორ ასევე არის ახლა პედაგოგი და ძალიან საინტერესო ადამიანი, პროფესორი განათლების მასშტაბებელი გალხთა გრიგოლ ფრანგიშვილი, ეს არის რკინიგზო ტრანსპორტის კოლეჯი, ძალიან წარმატებული კერძო საჯარო პარტნიორობა, რომელიც აძვდის სპეციალისტებს რკინიგზას და რკინიგზის სექტორში დასაქმებულ პირებს. პროგრამა წлис არის იკაროსი, ახ ახსე კულინარიის ხელოვნება, წელს კულინარიაში ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი შემოვიდა. ეს ერთ-ერთი ასეთი ნიშნოვანი და პოპულარული დარგი გახდა საქართველოსში კულინარია, ტურიზმი, ალბათ. და პროფესიული განათლების მოკლევადიანი პროგრამა არის კოლეჯი ახალი ტალღა. რომელიც აჭარაში წამყვან სასტუმროებთან ერთად ახორცielებს ასევე კერძების მომზადების ტექნოლოგიაში, აი ძალიან მნიშვნელოვანი დარგია პროგრამას და ნუ ბიზნეს პარტნიორი ბუნებრივია ყავს წელს ასევე გამარჯვებული. ა ახსენიშნავთ გახლავთ ის რომ ყოველწლიურად როგორც ხარიშხობრიvad პროექტი შემოაქვთ იმისთვის რომ ჯილდოში მონაწილეობა მიიღონ იქნება ეს ბიზნეს პარტნიორი სტუდენტი მასწავლებელი თუ პროგრამა და ყოველწლიურად ჩვენ ვხედავთ რომ ხარის ხობრივა ძალიან განსხვავებული და უკეთესი პროექტების შემოდის და პროფესიულ საგამათლებო და წესებულებებს და მართ პარტნიორებს უკვე ძალიან კარგად აქვს გათავისებული თუ რა დიდი როლი აკისრია ამ სექტორს აგდა თქვენ წეგან აღნიშნეთ რომ ანუ სხვადასხვა ასაკის ადამიან შეუძლია დაეუფლოს ხო? რა თქმა უნდა პროფესიულ განათლებასა ინტერესოა ამდენად ხშირად ეუფლებიან პროფესიულ განათლებას ის ადამიანები, რომლებსაც უმაღლესი განათლებაც აქვთ. ამდენად ხედავენ საჭიროებას, რომ დასაქმებისთვის ეს ერთ-ერთი ნაციონალური კომპონენტია. ა ძირითადად რა თქმა უნდა ეს პროფესიულ განათლებაში სტუდენტების რაოდენობიდან გამომდინარე მონაცემებს თუ გადაავხედავთ ეს არის 1624 წლის ასაკის ახალგაზრდა თუმცა არიან საკმაოდ ბევრი ზრდასრული აა, ეს თქვათ, უკვე პროფესიონალები, რომლებიც გადაწყვეტეს რომ სულ ახალ პროფესიას დაეუფლონ. ძალიან საინტერესო მონაცემია, ვინა წლების ერთ-ერთი კლუბას თუ შევხედავთ, რომ პროფესიულ განათლებას ძირითადად ირჩევენ იმისთვის, რომ ადამიანს, რომელიც თქვათ დაინტერესებულია ჩააბაროს კოლეჯში, უნდა ახალი საინტერესო პროფესიის დაუფლება. да აქ არ არის სხვა მიზნები ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო ამ თქმად მონაცემის ნახვა და სწორედ იმისთვის იმის გამო ამის გამო ჩვენ ვცდილობთ რომ პოპულარიზება გავუწიოთ ახალ პროგრამებს რომლებიც იქნება და პროგრამებს რომლებიც ახლდება და ხდება მაღალი ხარისხის პროფესიული განათლების სექტორში აი ეს სტუდენტები პარალელურად მუშაობის პარალელურად რომ ეუფლებიან თუნდაც იმ მიზნით რომ რაღაც ახალი შეისწავლონ ძალიან ბევრია ასეთი. არის ერთი ეს თუ გამოწევა პროფესიულ განათლებაში, რაც არის გადინება სტუდენტების, მაგრამ ჩვენი პროგრამების მიხედვით თუ შევხედავთ, რომელიც 1000 ლუს ფონდმა დააფინანსა, ასეთი 70-მდე პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა გვაქვს საქართველოსში. აქ ნახავთ ჩვენ რომ გადინება იმის გამო ხდება, რომ ერთ პროფესიას დაეუფლა, რააც და უნარები უკვე აქვს და აგროვა და სურს რომ ახალ პროფესიაში გადავიდეს. ანუ ძირითადად ამის გამოგადიან პროფესიული განათლებისგან და არა სხვა მიზნებით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყავს ისეთი აა სტუდენტებიც, რომლებიც ახალ პროფესიას ეუფლებიან, იწვლიან მიმართველებას და აბსოლუტურად ახალ სექტორში შევთკდას.